ვიცით, რომ თუ ბევრნი ვართ ძალაერთობაში. ეხლა საქართველო მეს იცით ძალაერთობაში რომ არის რამდენი საუკუნის ანდაზაა, ხო? სოლჟენიცინს აქვს არქიპელაგი გულაგის დასაწყისი აქვს, რომ მიყავს ორ ჯარისკაცს რუსულ გლუბინკაში გადასახლებაში და ფიქრობ, ეხლა რომ ყვირილი დამეწყო, რომ ხალხო უსამართლოდ, ასე ვთქვათ, დამაპატიმრეს, დამეხმარე, რას იძამ და გარშემომყოფი ხალხი. აი იმ მომენტში გავფუჭდითო, როცა გარშემომყოფ ხალხს უკვე იმედი აღარ ქონდა, რომ რო ჩარეულიყო, რამეს გააკეთებდეო და იხსენებს ერთ ინციდენტს, როცა ქალმა ასე იყვირა რევოლუციის საწყის წლებში და დაეხმარა ხალხი და გაანთავისუფლა. ანუ იქ, სადაც ჩვენ დავდუმდებით, ეს არის კრავთა დუმილი და მაშინ განწირულები ვართ. ჩვენც ვართ განწირულები და ის აგრესორებიც განწირულები არიან, ხარება, მარება, ვინც არის იქ, ა? იმათაც მიუბრუნდება სისტემა. როცა ადამიანის უფლებები არ იცვება, ის არ იცვება ყველასთვის.